ფრილანსერობა არ არის რთული, ანუ მსოფლიოს ნებისმიერი წერტილიდან მუშაობა და მერე უკვე წარმატების მიღწევა საერთოდ არ არის რთული. რთული არის აქამდე მისვლა. ანუ ჩათვალე, რომ შენ მერე წარმატებული ფრილანსერი რო გახდე, მაგარ პროექტებზე რო იმუშაო, სხვადასხვა საერთაშორისო დამკვეთები რო გყავდეს, აი აქ უკვე ძალიან მარტივია საქმე, მაგრამ ის რაღაც მტკივნეული კრიტიკული 6 თვის გადალახვა არის ყოველთვის ადამიანებისთვის პრობლემა. ერთ კვირაში ვერ ნახავენ შედეგს, ორ კვირაში ვერ ნახავენ შედეგს, ერთ თვეში ვერ ნახავენ შედეგს და ეშვებიან და აკეთებენ მთელი ცხოვრება იმას, რაც ეზიზღებათ. ამიტომ არის, აი, რო სულ გავიძახი, მინიმუმ 6 თვიდან 1 წლამდე გათვალე შენი ფრილანს კარიერის, ანუ ფრილანს ბიზნესის აწყობა, იმიტომ რომ ერთ დღეში და ორ დღეში არაფერი არ გამოდის და თუ ყურებს ჩამოყრი და ხელს ჩაიქნევ, ესე იგი არ გდომებია, იმიტომ რომ ფრილანსერობა ძალიან მაგარია, უმაგრეს შესაძლებლობებს მოგცემს, მაგრამ ეს ყველაფერი რომ მოხდეს, შენ უბრალოდ ყურები არ უნდა ჩამოყარო, ყოველდღიურად განვითარდე, აკეთო შენი საქმე კარგად და მერე უკვე წარმატებასაც მიაღწევ. აბა შენიც.